ანტიმეკობრული სტრატეგიის შემუშავების მიზნით ხმის ჩამწერი სტუდიების წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრა საკპატენტისა და საავტორო უფლებათა ასოციაციის ინიციატივით შედგა. განიხილეს სფეროში არსებული პრობლემები და მისი აღმოფხვრისთვის გარკვეული ღონისძიებების დანერგვის გზები. საავტორო უფლებათა ასოციაცია საკოორდინაციო საბჭოს წევრებთან მორიგ შეხვედრას მომავალშიც გეგმავს. ეს გახლავთ ახალი ინიციატივა საკპატენტის მხრიდან, რომ ზუსტად აი ეს კანონი, რომელიც ჩვენ გვაქვს და ის საჯარიმო სანქციები, რომელიც არსებობს, ამოქმედდეს და სახელმწიფომ გახდეს ამ მხრივ უფრო ქმედითი. გარდა ამისა, ეს უნდა მოხდეს ისე, რომ არ დაზარალდეს არც ერთი მხარე, არც ავტორი, არც მომხმარებელი და არც ის ბიზნესი, რომელიც ამ სფეროში საქმიანობს. ჩვენი შეხვედრის მიზანი არის, რომ მოვისმინოთ მათგან და განსაზღვროთ ის პრიორიტეტული პრობლემები, ყველაზე უფრო მწვავე და რაც დგას დღეს ხმისჩამწერი სტუდიების ბიზნესში და შესაბამისად გადავტაროთ ისეთი ნაბიჯები სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც ხელს შეუწყობს მათი ბიზნესის განვითარებას.